ხომ გონიათ რომ ამერიკის შეერთებული შტატების დროშას უყურებთ? No, ეს არის კავკასიელ მთელ ხალხთა კონფედერაციის დროშა, ეგრეთ წოდებული დროშა, რომელიც შეიქმნა ქართველი ხალხის წინააღმდეგ. შეიქმნა დაახლოებით არა ზუსტად 1999 წელს ლიხნის კრების შემდეგ, მას შემდეგ რაც მოითხოვეს გამოყოფა ყველანაირი საერთაშორისო ნორმების დარღვევით, მას შემდეგ რაც რუსეთისთვის ნათელი გახდა რომ საქართველო იწყებდა აქტიურად ანახლებდა დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას, მას შეიქმნა კავკასიელ მთელ ხალხთა კონფედერაცია, რომლის მიზანიც იყო თითქოს კავკასიის გათავისუფლება, მაგრამ ისინი მხოლოდ უპირისპირდებოდნენ ქართულ მხარეს და ახლა ვიკეთოთ, რატომაც მისი აქტიური მოქმედებები დაიწყო 1992-13 წლებში ზუსტად ომის მსვლელობის დროს და 93 წლის შემდეგ ფაქტობრივად დაკარგა საკუთარი ფუნქცია და განადგურდა მთლიანად აღიკავა პირისაგან მიწის, ანუ საერთოდ კავკასიელ მთელ ხალხთა კონფედერაციის ხსენება აღარ იყო მოგვიანებით პერიოდში, ანუ თავიდან ბოლომდე ეს ყველაფერი იყო დაკავშირებული ქართული მხარის წინააღმდეგ მიმართულ ბრძოლასთან. ამის პარალელურად მიმდინარეობდა ბრძოლა იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გარეგნულად შეფუთული ყოფილიყო, როგორც თითქოს ჩრდილო კავკასიელი ხალხების ერთობა. ჯერ რას ნიშნავს, რომ სოხუმს აცხადებენ ცენტრად, შეხვედრების ადგილად, რომელი ქვეყნის ქალაქს აცხადებ, საერთოდ დედაქალაქად, თითქმის ლამის დედაქალაქად და შეხვედრების ადგილად. ხო, ეს არის ყოველდღე მიუღებელი. მაგრამ რეალურად საბოლოო ჯამში ცდილობდნენ ამ ყველაფრის გაშუქებას ისევ და მაგალითად TNG-ს ჩართვას მოხდა ამ ყველაფერში თითქოს ისეთი ნარატივი იქნებოდა რომ ამას კავკასიელი ხალხი უჭერდა მხარს ჩრდილო კავკასიაში მცხოვრებ რუსეთის ავტონომიებს გულისხმობდნენ და რომ თითქოს რუსეთის წინააღმდეგ გამოდიოდნენ ისინი და კავკასია რუსების გარეშე იყო მათი ნაწილის ლოზუნგი და რომ მათ გადმოქონდათ საქართველოს ტერიტორიაზე კონკრეტულად აფხაზეთის კუთხეში იარაღი იმისთვის რომ ხვალის მათ ბიჭებს უნდა დაჭირებოდათ, მაგრამ რეალურად მათ ბიჭებს როცა დაჭირდათ, მაშინ უკვე საქართველო დამარცხებული იყო და მაშინ უკვე რუსულმა პოლიტიკურმა ელიტამ მთლიანი ძალით შეუტია ამ იდეებს და დაუპირისპირდა და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის რომ საქართველოს 20%-ზე მეტი დღეს არის ოკუპირებული და ეს არის საერთო ისტორია, რომელიც უბრალოდ უნდა გავითვალისწინოთ და უბრალოდ უნდა გამოვიყენოთ და თუ მე ვსაუბრობ დანაშაულზე, რომელიც ჩაიდინეს რუს ოკუპანტებთან ერთად და აფსოას სეპარატისტებთან და ოს სეპარატისტებთან ერთად რუსულმა მხარემ რაც ჩაიდინა თუ ხას უსვავ იმაზე რომ ამაში მონაწილეობდნენ ჩრდილო კავკასიელი მეზობლების ნაწილიც ასე ვთქვათ დაფინანსებული მებრძოლი ჯგუფები ამ საუბრობთ, იმიტომ რომ მომავალში ეს იყოს ჩვენთვის გაკვეთილი, რომ როდესაც საქართველოსა და რუსეთს შორის დაიწყება ურთიერთობების გადატვირთვა, განახლება, გარკვეული შეპირისპირებების ისტორია, ხო, ეს ისტორია იწერება აი ამ ორის მონაცვლეობით, ხო, დაპირისპირება საკითხების გადაჭრისკენ გამძაფრება, რომ აი ეს საზოგადოების ეს ნაწილი აღარ უნდა ჩაერიოს და ანუ ომს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ რეალურად გამოდის ისე, რომ როდესაც ქართულ მხარეს უპირისპირდება რუსული მხარე, ასეთ შემთხვევაში წარმოიქმნება კონფლიქტი, თუნდაც ცხელი, თუნდაც ცივი, არ აქვს მნიშვნელობა. ასეთ შემთხვევაში მხოლოდ დამაზიანებელია სხვა ჩრდილო კავკასიელი თუ სამხრეთ კავკასიელი ხალხებისთვის ამ ამბავში ჩართვა და ეს არავისთვის არ უნდა იყოს საწყენი ეთნიკური წმენდა ჩვენ ჩაგვიტარეს და ახლა ჩვენ თუ გავიხსენებთ და ვახსენებთ იმას, რომ ჩვენ წინააღმდეგ ეთნიკურად აფსვა, ეთნიკურად სომეხი, ეთნიკურად ასეთ შემთხვევაში იმას არ უსამხას, რომ ისინი მტრები არიან, არა, უბრალოდ მოხდა ასეთ შემთხვევაში ინსტრუმენტალიზაცია და კონკრეტული ჯგუფების, მებრძოლი ჯგუფების მოსყიდვა და მათი გამოყენება. უბრალოდ ეს კონტროლი უნდა მოხდეს თვითონ ამავე ხალხების ჯგუფების პოლიტიკური ელიტების მიერ და უნდა მოხდეს ამ საკითხების დაბალანსება, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ისტორია აუცილებლად გაიმეორებს საკუთარ თავს, აუცილებლად გამეორდება ეს ყველაფერი. მაგრამ ასევე უნდა ვახსენოთ ის ხალხები, იგივე ხალხები, რომელთა ეთნიკური წარმომადგენლებით პირიქით ქართული მხარისა და სამართლიანობის დასაცავად იბრძოდნენ, ხო? მაგალითად იგივე სომეხი მოსახლეობის ნაწილი იბრძოდა სამართლიანობისთვის და ქართული მხარის მხარდასაჭერად, ასევე ჩრდილო კავკასიელების ნაწილი იბრძოდა ქართული მხარის სასარგებლოდ და არ შეიძლება ამ ადამიანების ისტორიის დავიწყება და არ შეიძლება ყოველს ერთ ქვაბში მოხარშვა, ხო, მოკლედ ეს არის ჩრდილო კავკასიელ ხალხთა კონფედერაციის მთავარი მიზანი, რაც იყო ქართული მხარის წინააღმდეგ, ესე გამოვიდა ყოველ შემთხვევაში, რომ ერთადერთი მიზანი ეს იყო ქართული მხარის წინააღმდეგ დაპირისპირება და საბოლოო ჯამში რაც გამოვიდა ის, რომ ამხელა დანაშაული